პარლამენტის ხდომათა დარბაზში დღეს საზოგადოება ახალი პოლიტიკური რეალობის მომსწრე გახდა. უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში თავისუფალი დემოკრატებისთვის, როგორც ოპოზიციონერებისთვის დღეს პირველი სამუშაო დღე იყო. ნაციონალურმა მოძრაობამ კი თავი იმით გამოიჩინა, რომ ისინი პარლამენტში სპეციალური მაისურებით მივიდნენ წარწერით არა ანექსიას. მას შემდეგ, რაც ბიუროზე დეპუტატებმა პრეზიდენტის გამოსვლის ფორმატზე იკამათეს, კანონმდებლებმა 2015 წლის ბიუჯეტისთვისაც მოიცალეს. პრეზიდენტის გამოსვლა და ბიუჯეტის განხილვაც პარასკევსაა დაგეგმილი. უმცირესობა ადანაშაულებს მთავრობას, რომ პენსიის 10 ლარით მატება პროექტში ჯერჯერობით გათვალისწინებული არ არის. თორნიკე ხურციძეა პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან. თორნიკე, გისმენთ. ნაციონალური მოძრაობისთვის უცნობია რა თანხებით გეკმავს მთავრობა პენსიების გაზრდას. მათი თქმით 2015 წლის ბიუჯეტის პროექტში პენსიების 10 ლარით გაზრდა ჯერჯერობით გათვალისწინებული არ არის, რადგან მთავრობამ პენსიების გაზრდის გადაწყვეტილება გუშინ მიიღო. მართულ გუნდში კი აცხადებენ, რომ ბიუჯეტში გათვალისწინებული არა მხოლოდ პენსიების გაზრდა, არამედ სხვადასხვა რამდენიმე სამინისტროსთვის დაფინანსების გაზრდაც. მთავარი საფინანსო დოკუმენტი დეპუტატებმა პარასკევის სესიაზე უნდა განიხილონ. გვინდოდა რომ 220 ლარიანი პენსია, რასაც ოცნება პირდებოდა 2016 წელს ყოფილიყო, 10 ლარით იზრდება, მაგრამ ესეც გუშინ პოლიცსაბჭოზე მიღებული გადაწყვეტილება, თქვენ ვერ მანახებთ ვერცერთ დოკუმენტს ბიუჯეტში, სადაც ეს გაწერილი. დღეს ეს არის ნოდარ ხადურის სიტყვები. ვის ხარჯზე მოხდება ეს, რას დააკლდება ეს ფული, საიდან მოვა ეს ფული, ეს არც ბიუჯეტში არ წერია. ხვალ გავიგებთ იმედია, ვის ხარჯზე მოხდება გაზრდა. თავარი პარამეტრი, რომელიც ეხებოდა პენსიების ზრდას, ეს გათვალისწინებულია უფრო მეტიც მინდა გითხრათ, რომ მართალია 1 სექტემბრიდან გაიზრდება პენსიონერების ყველას აბსოლუტურად, იცით რომ გამორჩეული იყო იქ სოციალური დაუცველების მხოლოდ ზრდა გათვალისწინებული, ახლა აბსოლუტურად ყველას გაიზრდება 10 ლარით და მაშინვე მინდა გითხრათ, რომ შემომდევნო წლის დასაწყისშივე ასევე კიდე გაიზრდებათ პენსიონერებს და ისე რომ ამ მიმართულებით მე მგონი ეს პერმანენტული ზრდა იქნება შენარჩუნებული. პარლამენტში კი მთელი დღის განმავლობაში მოვლენები ურთიერთდაპირისპირების ფონზე მიმდინარეობდა. ნაციონალურ მოძრაობასა და საპარლამენტო უმრავლესობას შორის ხმაური ჯერ კიდევ ბიუროს სხდომაზე დაიწყო. პირველი პოლიტიკური აქტიურობის დღე იყო პარლამენტში თავისუფალი დემოკრატებისთვის, როგორც უკვე ოპოზიციის წარმომადგენლებისთვის. როგორ ვითარდებოდა მთელი დღის განმავლობაში მოვლენები? ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. თავისუფალი დემოკრატები კოლეგების გვერდით დღეს უკვე ოპოზიციონერი დეპუტატების სტატუსით გამოჩნდნენ. უმრავლესობაში კი მათი ადგილები ნაციონალური მოძრაობის კოდით გასულმა დეპუტატებმა დაიკავეს. სწორედ ყოფილი თანაგუნდელების შესახებ გია ბარამიძის დასმულ კითხვას პარლამენტის თავმჯდომარის გაღიზიანება მოყვა. რა ხალხია ეს უკაცრავად? კოლეგების მიმართვის ფორმა ცოტა უკეთ შევარჩიოთ. რა ხალხია ეს? ცუდი ფორმა. დიახ, თვლი რომ ცუდი ფორმაა, ეხლა ბატონ გაგას. სულხასაბა კი ბატონო, სადაც გნებავთ იქ ნახეთ. რა ხალხია ეს და ის ხალხია, რომელიც პარლამენტში მოიყვანეთ აქ. გინდათ გითხრათ? თუ შეიძლება წაიკითხეთ გვარები და კოლეგებს მოეპარეთ კოლეგიალურად ძალიან გთხოვთ. მე არანაირად არ მიცდია რომ იმისთვის შეურაცხყოფა მიმეყენებია, გვარების ჩამოთვლა მაინტერესებდა და ვინ არიან, რა ხალხი არის თქო ეს ვიკითხე. ახლა ამ თემაზე თქვენ კოლეგიალურად მოგმართოთ, რომ არც ისე მომართოთ, რომ ამ კაცს რა უნდა და არც მით უმეტეს ისე, როგორც ბოლო სესიაზე მომართეთ ამ ხანაკ ბარამიძესო, ისე მინდა გითხრათ, რომ მე არაზოს კომპარტიის წევრი არ ყოფილვარ, კომპარტიის წევრები თქვენთან მოიკითხეთ. პრობა ერთმანეთთან. ნაციონალური მოძრაობის წევრებსა და დავით უსუფაშვილს შორის სიტყვიერი დაპირისპირება ბიუროს ხდომაზე ამით არ დასრულებულა. უმცირესობამ პრეზიდენტის პარლამენტში გამოსვლის შემდეგ დებატების გამართვა მოითხოვა. მათი განცხადებით ქვეყნის ევროატლანტიკური კურსის შესახებ მსჯელობისთვის მხოლოდ გიორგი მარგველაშვილის გამოსვლა საკმარისი არ არის. არგუმენტირებულად მინდა მოგახსენოთ, რომ დაგარწმუნოთ, რომ ჯობია, რომ ეს მოხსენება პრეზიდენტის და გამოსვლა არ გავატაროთ ისე და გავმართოთ სერიოზული ჯაბაასი დისკუსია, გამოვხატოთ ჩვენი პოზიციები იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც იქნება გამოთქმული პრეზიდენტის მოხსენებაში და იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც აი ამ ვითარებაში ეხება უშუალოდ ქვეყანაში შექმნილ ვითარებას. მე მესმის ახლა პოლიტიკური ძალის, რომელსაც მეორე დღეს მიტინგი აქვს ამ თემაზე და მას უნდა დაუშვათ ამ თემებზე პარლამენტის კედლი და რაც შეიძლება მაღალი ხმაური იყოს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ როგორი გადაწყვეტილება წინა ბიუროზე იყო,
მიღებული პრეზიდენტის მობრძანება, მოსვენა მისი სიტყვით და შემდეგ პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან, როგორც ინსტიტუტის ხელმძღვანელის მხრიდან სიტყვით გამოსვლა არის ავსებით დამაკმაყოფილებელი და სწორი და მართებული ფორმა. ამაზე როდესაც ვშელოვდით, თქვენ არ მობრძანდით. ჩვენ არ დავდივართ. არ დადიხართ შემდეგ ბიუროს ჩავატარებს ნაციონალური მოძრაობის ოფისში. გნებავთ და იქ მოხვალთ. ძალიან ხო, ზუმიშლით ხელს. მოусმინოთ, გავიგოთ რას გვეტყვის ბატონი პრეზიდენტი, თუ მე ვაგზავნებთ ცხოვრებას. პარასკევს. გინდათ რომ არც მე გამოვიდე? გადავწყვიტოთ და არც მე გამოვალ, კი ბატონო. რას ემსახურება თქვენ გამოსვლა? იმას ემსახურება, რომ პრეზიდენტი მობრძანდა პარლამენტში და მე მგონი პარლამენტმა თქვენი ამოცანაცაა, რომ პრეზიდენტს მადლობა მაინც მოუხადოთ, რომ მობრძანდა. მადლობის საქმეა. დიახ, მადლობის სადქმელად გამოდიო. ჩვენ გვინდა იქ მადლობა უთხრა. თქვენი სახელით როგორმე მოახერხებ, ესე იგი, პრეზიდენტ. მადლობა არ შეიძლება. ესე იგი, კიდევ ერთხელ გიმეორებთ, რომ ხელს მიშლით უკვე მე რამდენად, თუ ეს არის თქვენი ამოცანა, გააგრძელეთ. არა ანექსიას უმცირესობის წევრები ამ წარწერით გაფორმებული მაისურებით სხდომათა დარბაზში შევიდნენ და რუსეთის მიერ აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის ანექსიის მცდელობის შესახებ სპეციალური რეზოლუციის მიღება მოითხოვეს. ნაციონალების მიერ ამ საკითხის დღის წესრიგში შეტანის მოთხოვნას კი სხდომათა დარბაზში მორიგი დაპირისპირება მოყვა. მოგმართავთ წინადადებით, რომ საქართველოს პარლამენტმა მიიღოს არა განცხადება, როგორც ეს ჩვენ გავაკეთეთ ცოტა ხნის წინ, არამედ რეზოლუცია გნებავთ დადგენილება. დარეგისტრირებულია დადგენილება, ჩვეულებრივ წარედგინება ბიუროს საორგანიზაციო დეპარტამენტის მხრიდან და ბიურო უკვე იმ პროცედურის დაცვით მიიღებს გადაწყვეტილებებს, რაც ეს გაწერილია რეგლამენტში. პლენარულ სხდომაზე დღის წესრიგთან დაკავშირებით ხელისაწევა ეს ესეთი ფორმალური პროცედურა კი არ არის. ეს ნიშნავს ერთ რამეს, რომ საქართველოს პარლამენტის რეგლამენტში წერია, რომ პარლამენტის პლენარული სხდომის დღის წესრიგს ამტკიცებს და განსაზღვრავს პლენარული სხდომა. ბიუროზე არიან პარლამენტის წევრების მცირე რაოდენობა, მხოლოდ საბოლოო გადაწყვეტილებას იღებს პლენარული სხდომა. ჩემთვის გაუგებარია, რას უნდა უყარო. უკაცრავად, უმე პასუხები გარნოკაკო. სიტყნარე დარბაზში. ვერ გავიგე, რატო ყვირი ხართ, უკაცრავად, ეს არ არის მეთოდი, ხო? ჩემთვის გაუგებარია, რა სიტყვით? უნდა ძალიან გთხოვთ დამშვიდით. იხილება ეს საკითხი პროცედურის დაცვით, მაგრამ თქვენ გნებავთ პროცედურის დარღვევით დღეს ამ საკითხის შეტანა. ამის შემდეგ კი პოლიტიკური განცხადებები მხარეებს შორის ტრადიციულად ურთიერთბრალდებების ფონზე წარიმართა. ბატონებო, თუ ჩვენ ნაციონალები გისმენთ და 2 წელიწადია თქვენ ამის პრევენცია ვერ მოახერხეთ, რომ არ გისმინოთ, თქვენ რისი გამკეთებელი ხართ? თქვენ შეძლებთ მოახერხოთ, რომ არ უსმენდეს ამ ქვეყანას და ეს ქვეყანა არ გახდეს ბოდიშვილი და პრახადნოი დვორი რუსებისთვის თუ რომელიმე სხვა უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებისთვის და თქვენ ხართ ხელისუფლება? თქვენ თუ ფორმალურად ამდეხას ხარს გიჭერდათ ნაციონალური მოძრაობიდან გამოყოფილი ადამიანები, ის ადამიანები, რომლებიც იმ 9 წელიწადში, როგორც თქვენ გიყვართ, თქვა რომ ხალხს ჭამდით, სის ვსვავდით, ჩვენ თუ ვინმე ჭამდით და ვინმე სის ვსვავდით, ამ ხალხთან ერთად ჭამდით და ვსვავდით, ბატონებო. ამ ადამიანებმა შეიძლება ცოტა გვიან მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ნაცნობრობას გაცნობდნენ. ამიტომ ხო, ასე თუ ისე, მე მგონი, როცა საუბრობთ, აღნიშნეთ ხოლმე, ხო, ამიტომ შეგიძლიათ თავი შეიგოთ, ვერ ებრძანოთ თუ რამე გაქვთ საქმე. შესაბამისად, ეს ადამიანები დღეს თავიანთ სწორ პოზიციას, ჩემი აზრით სწორ პოზიციას, თუ არა და საზოგადოება განსაზღვრავს, დღეს აფიქსირებენ და არავის არ აქვს უფლება ამ ადამიანების პოზიციებს შეეხოთ. დიახ, ისტორიული სირცხვილია, რომ ქვეყნის რეალური მმართველი ივანიშვილი ამბობს, რომ საქართველო არის პატარა სოფელი. თუ საქართველო პატარა სოფელია, რა თქმა უნდა, მას არ ჭირდება საგარეო პოლიტიკა. ერთად გავაპროექტებთ ხელისუფლების კოლაბორაციონიზმი, ხელისუფლების გამყიდველობა, ყველანი ერთად რუსთავაზე იმისათვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ შევაჩეროთ ივანიშვილი, შევაჩეროთ საქართველოს დამანგრეველი ძალა, რომელიც რუსეთიდან არის მოვლენილი ჩვენ ქვეყანაში. დიდი მადლობა. თუ რაიმე საქებრად და თამუსაწონად მოგაქვთ და გაგიკეთებიათ თუ გამოგიცხადებიათ და ასე შემდეგ. ყველაფერი ის დაკავშირებული იყო იმ ადამიანთან, ვისაც ესე წარამარა ახსენებ, ყველა ბრუნვაში. ბატონ ივანიშვილს გულისხმობ, ის ტალახი მას არ ხვდება. ხვდება თითოეულ თქვენთაგანს, რომელიც ისვით ამ ტალახს, მაგრამ არა იმ ადამიანს, რომელსაც იმდენი აქვს გაკეთებული, რომ იქიდან 0.0 არ ვიცი, 100000-ი რომ გაუკეთოთ თქვენ ქვეყანას, თავაწეულები ივლით.
და ბოლოს დიახ არა არც ანექსიას არც ოკუპაციას და არა ნაციონალურ მოძრაობასაც ჩვენთვის თავისუფალი დემოკრატებისთვის უმრავლესობიდან გაცვლით არაფერი არ იცვლება. ოპოზიციაში გადასვლის შემდეგ ასე დაიწყო პირველი პოლიტიკური განცხადება თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთმა ლიდერმა ირაკლი ჩიქოვანმა განმარტა, რომ პარლამენტში ახალი პოლიტიკური რეალობა იწყება, თუმცა იქვე აღნიშნა, რომ ალასანიას გუნდი პოლიტიკური ოპონირების საზღვრებს არ გაცდება. და ზუსტად ეს ურთიერთობა არც დღეს, არც ხვალ და არც ამის შემდეგ არ მოგცემს იმის საშუალებას, რომ პოლიტიკური ოპონირების პირობებში გადავიდეთ ის ზღვარი, რომელიც დაკავშირებულია პიროვნულ ურთიერთობასთან და პიროვნულ პატივისცემასთან. და ჩვენ თვლით, რომ ეს არის ისეთი მნიშვნელოვანი რამ, რომელიც დღეს ქართულ პოლიტიკას სჭირდება, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს პოლიტიკური ძალები, რომელთანაც არის ამოუსებელი ნაპრალი. ჩვენთვის თავისუფალი დემოკრატებისთვის უმრავლესობიდან გაცვლით არაფერი არ იცვლება. არ იცვლება იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ კვლავ ვაგრძელებთ ჩვენი ქვეყნისთვის მუშაობას. ნახევარი საათი და შესაბამისად დაირღვევა თუ არა პოლიტიკური ოპონირების საზღვრები, ეს უახლოეს დღეებში გაირკვევა. პრეზიდენტის მოსმენის გარდა პარლამენტმა მიმდინარე კვირაში ბიუჯეტის განხილვაც უნდა მოასწროს. ნაციონალურ მოძრაობასა და მართულ გუნდს შორის დღეს დაპირისპირების ერთ-ერთი საკითხი იყო პრეზიდენტ გიორგი მარგველაშვილის პარლამენტში გამოსვლის ფორმატი. ნაციონალური მოძრაობა პრეზიდენტთან დებატებს ითხოვდა, თუმცა საპარლამენტო უმცირესობის ეს მოთხოვნა პარლამენტის თავმჯდომარემ არ დააკმაყოფილა. დღის ბოლოს კი ცნობილი გახდა, რომ გიორგი მარგველაშვილი მზად არის დებატებისთვის და პარასკევის სესიაზე პრეზიდენტის სიტყვით გამოსვლის შემდეგ სავარაუდოდ უკვე სხდომა დებატების ფორმატით გაგრძელდება. დღეს ასევე პარლამენტში აქტიურად საუბრობდნენ ვიცე-სპიკერის კანდიდატურაზეც. გავრცელებული ინფორმაციით ზურაბ აბაშიძის შემცვლელებად მოიაზრებიან ზვიად კვაჭანტირაძე, დავით საგანელიძე, მარიკა ვერულაშვილი, გია ვოლსკი. დღეს არც ერთ პოდკასტს არ დაუდასტურებია დასტანხმდებიან თუ არა ვიცე-სპიკერის სავარძელს. ასევე ჯერჯერობით უცნობია ვიცე-სპიკერი უნდა იყოს კოალიცია ქართული ოცნებიდან თუ ფრაქცია ქართული ოცნებიდან. მადლობა თორნიკე ხურციძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან ჩვენ განვაგრძობთ